ენერგოდამოუკიდებლობის მნიშვნელობა და საქართველოს ენერგეტიკის გამოწვევები. რა მნიშვნელობა აქვს ახალი ჰესების მშენებლობას ყოველწლიურად მზარდი მოხმარებისა და ელექტროენერგიის გაზრდილი იმპორტის ფონზე? რატომ ჩამოყალიბდა საქართველოში ნეგატიური დამოკიდებულება დიდი ჰესების მიმართ, სად არის გამოსავალი და რა მნიშვნელობა ენიჭება ამ ფონზე განახლებად ენერგიებს? მოკლედ, ენერგოსექტორზე ვსაუბრობთ გადაცემის ამ ნაწილში. ჩემი თანაწამყვანი კომპანია ჯეპრას უფროსი კონსულტანტი სოსო გალომაშვილია. მოგესალმებით სოსო. ჩვენს კითხვებს კი ენერგეტიკოსი დავით მერცხულავა და საქართველოს განახლებადი ენერგიების განვითარების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი აბრამიშვილი უპასუხებენ. მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ძალიან საინტერესო თემა შევეხეთ. საინტერესო ადამიანები გვეყოლება დღეს სტუმრად და ერთ შესწორებას შევიტან ნიკას ნათქვამში, რომ როდესაც ის ამბობს, რომ დიდ ჰესებთან დაკავშირებით შეიქმნა საზოგადოების დამოკიდებულება უარყოფითია, შევასწორებ, რომ მარტო დიდ ჰესებთან არა, ზოგადად ჰესებთან შეიქმნა ეს დამოკიდებულება და ეს დამოკიდებულება არ არის თვითონ, ანუ ასე გაჩენილი, ჰაერიდან არ მოსულა, ამისთვის ძალიან დიდი ხნის განმავლობაში გარკვეული ჯგუფები ცდილობდნენ, რომ ჰესებთან დაკავშირებული ეს ნეგატიური დამოკიდებულება გაჩენილიყო და შემდეგ რასაკვირველია გაღრმავებულიყო. საიდან წარმოიქმნა ეს საკითხი, რატომ ხდება ისე, რომ ძირითადად ჭორები ჭარბობს დღეს და ერთმანეთისთვის მოყოლილი ამბებით ხდება ეკონომიკაზე და ზოგადად ენერგეტიკაზე საუბარი. მართლა აქტუალური თემაა, მით უმეტეს ამჟამად მიმდინარე აქციის ფონზე, როდესაც მოგეხსენებათ, რომ შენდება საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ჰესი, ნამახვან ჰესი, ორი ჰესისგან იქნება ეს შემდგარი ეს ჰესი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს არის 433 მეგავატი დადგმული სიმძლავრე. თუ მაგალითად ბატონ დავით მირცხულავას გუშინდელ პოსტს წაიკითხავდით, ნახავდით, რომ შემდეგი 10 წელიწადი 2020-2030 წელი არ არის სახარბიელო ქართული ენერგეტიკისთვის იმ მდგომარეობაში, რაშიც ჩვენ ვართ. გუშინ ენერგოპლატფორმამ გამოაქვეყნა ძალიან კატასტროფული ციფრები, რომ უკვე ჯერ კიდევ ზამთარი არ შემოსულა თავისი, ასე ვთქვათ, მთელი ძალით და საქართველოს ყიდულობს აზერბაიჯანიდან, თურქეთიდან და რუსეთიდან ელექტროენერგიას და დეფიციტი უკვე ფაქტობრივად მაქსიმუმია. ჩვენ თითოეული დღე გვიჯდება $500,000. სწორედ ეს არის ჩემის აზრით ის, რაც მოქმედებს ყველაზე მეტად ლარის კურსზე და ლარის გაუფასურება ფაქტობრივად პირდაპირ მიბმულია ელექტროენერგიის იმპორტზე და სხვა ქვეყნებზე. დავით მირცხულოვამ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რიცხვები მოიყვანა თავის გუშინდელ პოსტში, ნიკა, სადაც ის წერს, რომ 10 წლის განმავლობაში თუ მაგალითად განვიხილავთ 3%-იან მოხმარების, ელექტროენერგიის მოხმარების 3%-იან მაჩვენებელს ყოველწლიურს დას, სცენარი არის არასახარბიელო და არადამაიმედებელი. რა შეიძლება მოხდეს? შეიძლება ის მოხდეს და ეს სცენარში ძალიან კარგად აქვს აღწერილი ბატონ დავითს, რომ 10 წლის განმავლობაში ჩვენგან სუფთა ფულის სახით 3,900,000,000 გავა. ეს დოლარებში. ეს არის ის, რომ დავით მირცხულოვ აღნიშნავს, რომ საქართველოს, ღარიბი საქართველოს თავისი მეზობლების ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურაში ჩადებს ფულს. ეხლა დაუბრუნდეთ, მოდი ნამახვან ხეს. იმისათვის რომ არ მოხდეს, რომ ჩვენ რაღაცა გარკვეულწილად მოტივირებული ვართ და გვინდა რომ გარკვეული გავლენა მოახდინოთ საზოგადოებრივ აზრზე, მოდი ჩვენ ექსპერტებს, ჩვენს ენერგეტიკოსებს კითხვები დაუსვათ სწორედ იმ ადამიანების სახით, ვინც აქტიურობს სოციალურ ქსელში. აი მაგალითად, პირველი ვინც შეხვდა, ეს არის ცაგერისა და ლეჩხუმის მიტროპოლიტი მეუფე სტეფანე და ის კითხულობს, რას ითხოვს მოსახლეობა? გაიგოს თუ არის თუ არა დაცული. კვლევები არ ჩატარებულა და არ გვაქვს კვლევების შედეგები. შესაძლოა ბატონო დავით, აი თქვენ პირველ რიგში მინდა მოგმართოთ. შესაძლოა რომ ამ ხელა ჰესის მშენებლობაზე მოსამზადებელ სამუშაოებზე იყოს გაცემული ნებართვები და არც ერთი კვლევა არ იყოს ჩატარებული. დიდი მადლობა კითხვისთვის.
გამორიცხულია, რომ ამ ხელფასი პროექტირდებოდეს და არ იყოს შესრულებული ის წინასწარი სამუშაოები, საკვლევის სამუშაოები, რაც აუცილებლად უნდა ჩატარდეს ამ ჰიდროსადგურის პროექტირების დროს. მე ძალიან კარგ პოზიციაში ვარ დღეს, იმიტომ რომ ვსწავლობ აი ამ ბოლო თვეები, ვსწავლობ იმ შესწავლილ ანგარიშებს სხვადასხვა ჯგუფის მიერ, რომელიც არის ნამახვანზე ჩატარებული. უნდა მოგახსენოთ, რომ ერთი თვის წინ მაგალითად წარმოდგენილი იყო სეისმომედეგობის ანგარიში, რომელიც მოთხოვნილი გარემოსდამცველების მიერ მოთხოვნილი ახალი პარამეტრებით ჩატარდა, რომელიც სრულ თანხმედრაშია დიდი კაშხლების საერთაშორისო ასოციაციის მიერ დადგენილი პარამეტრების, აი სეისმური რეგიონის სეისმური პარამეტრების გათვალისწინებით და ეს სამუშაო ჩაატარა ძალიან ცნობილმა ბულგარელმა სპეციალისტმა ამ დარგის ჩატარებულია სწორედ აი ესეთ სეისმურ დატვირთვებზე ახალი პარამეტრებით გათვლები. სწორედ ეხლა ვიმყოფები ამ სამუშაოს შესწავლაში, უბრალოდ ერთი თვის წინ მე მოვისმინე თვითონ სპეციალისტებთან ერთად, აი ვინც გათვლაში მიუღია მონაწილეობა ამ ტიპის ნაგებობაში და მდგრადობის, აი პირველი შეფასება შემიძლია გითხრათ, რომ მდგრადობის ყველა პარამეტრს სწორედ ახალი გაზრდილი პარამეტრებით, უფრო მაღალი აჩქარებებზე, რომლის დარად მე მგონი საქართველოში საერთოდ არცეთი ესე არ დათვლილა, პასუხობს მდგრადობის ყველა იმ მოთხოვნას, რასაც უყენებს ამ ტიპის ნაგებობებს დიდი კაშხლების საერთაშორისო ასოციაცია, გარდა ამისა უყენებს მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ინჟინერთა კორპუსის ნორმები და ასე შემდეგ. ესე რომ შემიძლია გითხრათ, რომ აი ეს ანგარიში მიგვითითებს, რომ ნაგებობა სეისმური რაც ნამდვილად მდგრადია. გარდა ამისა, მინდა ცალსახად გამოვაცხადო და მიმართო მეუფეს, რომ სოფლიოში არ არის არცეთი შემთხვევა, როცა ბეტონის ამ ტიპის კაშხალი დანგრეულა. და აქედან გამომდინარე, ამის მიუხედავად ჩვენ ახლა დიდი კაშხლების კომიტეტი საქართველოს ამ ნაშრომს გადავცემთ საერთაშორისო დიდი კაშხლების კომიტეტის სეისმურ განყოფილებას, რათა მათგანაც ჰქონდეს რეცენზია. ამავდროულად მიმართავთ რეგიონში ერთ-ერთ ყველაზე დიდ სპეციალისტს, თურქ მეცნიერს, რომელსაც ასევე გააკეთებს და რომელსაც საერთაშორისო აღიარება აქვს და ძალიან ცნობილი მეცნიერია, რომელიც ასევე ვთხოვთ მას, რომ უკვე გაგზავნილი ეს სამუშაო, რომ მათაც წარმოადგინოს შესაბამისი რეცენზიები. ამ მხრივ ეს სამუშაო ნამდვილად ჩატარდა. ასევე ვსწავლობთ გეოლოგიურ შესწავლებს და ასე შემდეგ. თუმცა ამ ტიპის ნაგებობის მშენებლობის პროექტირების ეტაპიდან წინასწარი კვლევების, შემდეგ მშენებლობის ეტაპზე კვლევები განუწყვეტილი და ამის მაგალითი საქართველოში უამრავი გვაქვს ჩვენ. მაგალითად თუ გავიწყდენებთ ჩვენ ისტორიას ენგურზე მაგალითად განუწყვეტილი დაწყებული 72 წლიდან, როცა პირველი ბეტონი და უფრო ადრე, როცა თქვათ წინასწარი საკვლევის სამუშაოები მიდიოდა, უწყვეტად მიმდინარეობს დღემდე კვლევები და აი ეს კვლევები უზრუნველყოფს სწორედ ასეთი ტიპის ნაგებობების. ანუ მე როგორც ვიცი დათო, ეს ჩაგიწრები უკაცრავად. როგორც ვიცი, ესე იგი პირველი რიგის კვლევები ჩაატარა სახელმწიფომ, ეს იქნებოდა თქვათ გარემოს ზემოქმედების ანგარიში, ეს იქნებოდა თქვათ იხტიო კვლევები, ეს იქნებოდა სეისმოლოგიური, გეოლოგიური და მხოლოდ ამის შემდეგ გამოაცხადა, როგორც ვიცი, თქვათ ტენდერი. ტენდერში გაიმარჯვა კომპანიამ, რომელიც არის BIP-ის გენერალური კონტრაქტორი და ამიტომ არის ძალიან ცნობილი კომპანია, ანუ British Petroleum-ის გენერალური და ეს რა ქვია მაგას რაც ქვია მოკლედ კონტრაქტორი კი ბატონო და აქედან გამომდინარე მე ენკამ კიდე ჩაატარა კვლევები. როდესაც ლაპარაკია, აი მაგალითად თეა გოდოლაძე არის ასეთი სეისმოლოგი და ის ამბობს, რომ სეისმედაგობა გათვლილია 5 მაგნიტუდაზე, მაშინ როდესაც 7 მაგნიტუდის მიწისძვრა იყო რაჭაშიო და აი კოეფიციენტიო შეადგენს 0.3-ო 10000-ზე და უნდა იყოს 0.55-ო. ეს გავაკვირე. ბუნებრივია, სწორედ აი ქართველი სეისმოლოგების რეკომენდაციები იყო გათვალისწინებული და ზუსტად არის გათვლილი ძალიან მაღალ აჩქარებებზე უკვე გაცვლილი არა 0.3-ზე მე როცა განმარტება გავაკეთე რომ
ასეთ აჩქარებაზე საქართველოში არც ერთი ჰიდრონაგებობა არ არის გათვლილი, სწორედ ამას გულისხმობდი და სწორედ ამას გულისხმობდი, რომ სეისმოლოგიურად ნაგებობა მდგრადია იმ კვლევის საფუძველზე, რომელიც ბულგარელმა სპეციალისტმა ჩაატარა და სწორედ აი ამ ნაშრომის რეცენზირებას ვაპირებთ, აი მსოფლიოში თუ კი ვინმე არის ყველაზე დიდი სპეციალისტი ამ ტიპის ნაგებობების მდგრადობის სეისმურ დატვირთვებზე და გათვლებზე, სამგანზომილებელ გათვლებზე, აი სწორედ ამ დინამიურ დატვირთვებზე, სწორედ მათ ვთხოვთ საქართველოს დიდი კაშხლების ასოციაცია, რომ მათაც გააკეთონ რეცენზიები ამ ნაშრომზე, როცა ბატონ გიორგისთან გასაგებია. და კიდე ერთხელ მე უბრალოდ კიდე ერთ დამამატებ, რომ კიდე ერთხელ მინდა სწორედ მეუფეს დიდი პატივისცემით განუცხადო, რომ სოფლიოში არ არსებობს ამ ტიპის კაშხალი სეისმური დატვირთვით დანგრეული. საერთოდ არ დანგრეულა ბეტონის გრავიტაციული კაშხალი სოფლიოში სეისმური ზედმოქმედებით. დიდი მადლობა. ბატონ გიორგისთან მექნება შემდეგი შეკითხვა. საკმაოდ ბევრი ადამიანი აქტიურობს სოციალურ ქსელში, მაგალითად ერთ-ერთი წერს, რომ ლეჩხუმი მთლიანად დაიფარება და რიონის ხეობა დაიტბორება მთლიანად. ასევე უნიკალურ ტვიშს და უსახელაურს განადგურება ემუქრებაო, რადგან მიკროკლიმატი შეიცვლება მთლიანად. ბატონ გიორგი, რამდენად მართებულია ეს მოსაზრებები ზოგადად და ხომ არის შესწავლილი წინასწარ, რამდენად არის შესაძლებელი ზოგადად, რომ რიონის ხეობა მთლიანად დაიტბოროს? მოგესალმებით. მთლიანად დატბორვას ახლა კიდევ ერთი არგუმენტი უნდა დავამატო, რაც ბატონი დავითი საუბრობდა ახლა. ესე იგი, ჩვენ ზუსტად ამ ზედა ნამახვანის კაშხლის თავზე გვაქვს ლაჯანურის კაშხალი, რომელიც თუ არ ვცდები 50-იანების მეორე ნახევარში არის აშენებული და გვაქვს კიდევ ქვედა წელზე, ანუ ქვედა ნამახვანიდან მაქსიმუმ 20 კილომეტრი იქნება ალბათ გუმათისეს. იმის ქვემოთ არის კიდევ ასევე 50-იან წლებში აშენებული, იმის ქვემოთ აქვს კიდევ რიონი ჰესი და ვარციხე ჰესი. ანუ ჩვენ თუ ვენდობით 70 წლის წინანდელ კაშხლებს საბჭოთა პერიოდში აშენებულს, რომელსაც ასევე ზუსტად ის რაჭის ასე ვთქვათ იმას რო ქვია, მიწისძვრას გაუძლეს და არაფერი არ მოხდა, ეხლა თანამედროვე ტექნოლოგიებით დათვლილი და ანგარიშებული, ასეც ბატონი დავითი საუბრობდა და ბევრად უფრო მაღალი სეისმედეგობის კაშხალზე გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში საუბარი, ანუ ამაზე ესე ვთქვათ არასწორი ინფორმაციების და ფსევდოშიშების გავრცელება იქნება დანამდვილად. თან გიორგი რაზე კიდევ ჩაგეჭრები, რა თქმა უნდა. ეცი რა არის, როდესაც ლაპარაკობ ზოგადად სარკის ზედაპირზე, ანუ რამხელა იქნება, აი ლეჩხუმი, ცაგერი, როგორ შეიძლება წყალტუბო როგორ დაიტბოროს, ლაპარაკი არის თქვათ ზედა ნამახვანზე არის ლაპარაკი, რომ ეს იქნება ლისის ტბაზე უფრო პატარა და ქვედა ნამახვანი იქნება 1/13 თბილისის ზღვის. ანუ როგორ შეიძლება ლისის ტბის ხელა თქვათ წყალსატევმა დაფაროს თელი ლეჩხუმი. ანუ რასთან გვაქვს საქმე? უცოდინარობასთან თუ კლიმატზე თუ მოახდეს. აი მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ იქ ტვიშია, უსახელაურია. არის რამე კვლევები, რომლითაც დგინდება, რომ თქვათ მოახდეს ან არ მოახდეს ამ იმას. კი ბატონო, ახლა რაც შეეხება კვლევებს ზოგადად საერთოდ მუშაობა ამ პროექტზე დაიწყო ჯერ კიდევ 30-იან წლებში. ან 30-იან წლების შემდეგ მიმდინარეობს ამ პროექტის გარშემო მუშაობა. მე მოგეხსენებათ მეორე მსოფლიო ომის პერიოდი იყო, 50-იან წლებში იქნა რაღაცა პირველი ვერსია დადგენილი, ესე ვთქვათ, მაშინდელ საბჭოურ მთავრობასთან და მე რაღაც დაწუნებული იქნა ზუსტად მაგტვიშის პრობლემების გამო. მაშინ იყო ერთ კაშხლიანი დიდი დამბა ყოფილიყო, რომლის სარკე უფრო ბევრად უფრო დიდი იქნებოდა და მაშინ იქნა ზუსტად ამის გამო დაწუნებული და შემდეგ უკვე აკეთდა განახლებული პროექტი, სადაც სამი კასკადი უნდა ყოფილიყო, რომელიც მერე 2000-იანების ბოლოსკენ, ანუ 2010-12 წელს უკვე შეიცვალა ორკაშხლიან პროექტზე, რომელსაც ბევრად უფრო ვთქვათ, ნაკლები ზეგავლენა და ზიანი უნდა მოეხდინა გარემოს. ანუ ამაზე მუშაობა უკვე ბევრი წელია მიმდინარეობს და ამის კვლევის გარშემო, ამ კვლევების გარშემო და შესაბამისად სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში ძალიან გაზვიადებულია ხოლმე ის ზეგავლენები გარემოზე, რომელიც შეიძლება თქვა ამა თუ იმ პროექტმა ანუ შეგიძლია რომ პირდაპირ თქვა გიორგი, რომ ტვიშს, უსახელაურს, აი ამ მიკროზონას, რომელიც ქართველებისთვის არის საამაყო და არა მარტო ქართველებისთვის, არამედ სოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში მოწონებას იმსახურებს, ეს მართლაც უნიკალური მიკროკლიმატის მქონე ზონაში მოყვანილი ეს ყურძენი, ამ ჯიშის ყურძენი და აი ეს ბრენდი, როგორიც არის ტვიში და უსახელაური, ანუ არაფერი ემუქრება მათ, თქვათ, გადაჯიშებას ან თქვათ, კლიმატის გამო განადგურებას.
სოსო მე გარემოს დამცველი სამწუხაროდ არ გახლავართ. ანუ ესე დეტალებში არ ვიცი, არ შემიძლია ჩავიდე, მაგრამ ვიცი დანამდვილებით, რომ ეს საკითხი იქნა შესწავლილი და ამაზე ხალხი მუშაობს. ანუ ის რომ და დიდი ალბათობით და დიდი არაუდით მე ეს დაშვება მაქვს დაშვებული, რომ არაფერი მას არ ემუქრება და ნამდვილად გადაჯიშებას ვთქვათ არ ემუქრება ამ ჯიშებს. დათოსთან გადავა. კი ბატონო, დათოსთან დიდი მადლობა და კარგია დავამატებ. უბრალოდ აი ისე ჩვენ გარემოს დამცველებს და ბუნებრივია ეს არის ძალიან დიდი კულტურაა თქვათ იგივე ტვიში ის ვენახები და ბუნებრივია ამას დაცვა და მოფრთხილება უნდა. აქ შეიძლება ჩვენურად გამოვიყენოთ იგე მაგალითად ბორდო ძალიან ცნობილი პროვინციაა სადაც ასევე გვაქვს წყალსაცავები და აშენებული კაშხლები და მათი გავლენაც ყოველ შემთხვევაში ეს კვლევა მე რამდენადაც ვიცი მეც ასევე არა ვარ თქვათ ამ დარგის სპეციალისტი და ეს კვლევა რამდენადაც ვიცი ჩატარებულია და გავლენებით შესწავლილია და მეცაც გეტყვით როცა იტალიელმა სპეციალისტებმა სტუდიო პეტრანჯელიმ გადააკეთა თავიდან სამ კაშხლიანი ვარიანტი რომელიც თბილ ჰიდროპროექტის მიერ იყო მომზადებული თავის დროზე სწორედ აი ეს იყო გათვალისწინებული სწორედ აი ვენახების გადარჩენა იყო გათვალისწინებული და აქედან გამომდინარე თუ კვლევებს კარგად შევისწავლით ვნახავთ რომ ეს ფაქტორი ბუნებრივია გათვალისწინებულია თუმცა ამას დამატებითი შესწავლები და მონიტორინგი შეიძლება დაჭირდეს წლების განმავლობაში. ორივეს კითხვა. ძალიან ხშირად საუბრობენ ხოლმე, რომ იქ სადაც ხდება გარკვეულწილად ამ მომზადება ამ კაშხლის ტანის კარსტული ღვიმეები არსებობს და კარსტული ღვიმეები შეუქმნის პრობლემას არა მარტო იქ ადგილობრივ მოსახლეობას, ანუ წყალი გაიპარებაო, ასე ამბობენ, არამედ წყალტუბოში თერმულ წყლებს დააზიანებსო. რამდენად შესაძლებელია გეოლოგიური თვალსაზრისით შესწავლილია თუ არა ეს საკითხი? მე რა თქმა უნდა გეოლოგი ინჟინერ-გეოლოგი არ გახლავდა, მაგრამ მორფოლოგიურად ხო საქართველოს რელიეფს და სწორედ ამ მდინარეებს ვიცნობ, თქვათ ქვედა ნამახვანსა და წყალტუბოს საბადოს შორის არის თქვათ ორი ცხენისწყლის და რიონის წყალშემკრები ბასეინებია. ამიტომ და დისტანციასაც უწარმოებენ ასევე გეოლოგიას, მაგალითად იურული ქანებია და მათ წყალგამტარობას ჩემის აზრით ეს არის შესწავლილი და გავლენა ქვედა ნამახვანს არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჰქონდეს. რაც შეეხება კარსტულ იმას, ეხლა არ მგონია, როცა ეს საკითხი არის შესწავლილი და სახალხად შემიძლია, რომ ეს გავლენას მაგალითად იმაზე, რომ კარგვა მოხდება წყალსაცავიდან, ამ წყლის კარგვა მოხდება კარსტების გამო, ეს საკითხი მე მგონი არის. და გიორგის მინდა მადლობა და გიორგის მინდა კიდე ერთი კითხვა და დავასრულოთ ნელ-ნელა. გიორგი, თუ შეიძლება ერთი რამის დამატება მინდა ბოდიშვიხტი როცა ნამახვანზეა საუბარი იცით და გარემოს დამცველები ყოველთვის ამბობენ რომ აი დაგეგმა სტრატეგიული დაგეგმა სოციალური და გარემოს დაცვითი კრიტერიუმით არასდროს არ მომხდარა მე ჩვენ გარემოს დამცველს და საერთოდ ჩვენ მოქალაქეებს საზოგადოებას შევახსენებთ რომ 2008 წელს გამოვიდა ძალიან კარგი ანგარიში რომელიც იყო სწორედ გენერაციის დაგეგმაზე გათვალისწინებული, რომელიც ჩაატარა სერბულმა და იტალიურმა ჯგუფმა და უნდა გითხრათ, რომ იქ არის რანჟირება გენერაციის დამატებით და დაიგეგმა ფაქტიურად საქართველოში გენერაციის განვითარება 15-16 წლით. და აი ამ ანგარიში თუ ნახავთ, ხო, დაგეგმაზე რადგანაც არის ლაპარაკი, ნამახვანის ჰესი, მე მართალია ამ პროექტთან არასდროს ახლოს არ ყოფილვარ, რომ ნამახვანის ჰესი რანჟირებით იყო ყველაზე საჭირო საქართველოს ენერგეტიკის და გენერაციის ობიექტების განვითარებისთვის. და ბოლო კითხვა და ნელ-ნელა აი ადგილობრივ გიორგისთან მინდა ადგილობრივ მოსახლეობასთან დაკავშირებით არის თუ არა კითხვები, რამდენად თანახმარიან ამ ჰესის შენებლობის ერთი და როგორ მოხდება მათი დასაქმება და უზრუნველყოფა მათი? გიორგი. ერთი უცებ უნდა გავცე კიდევ კარსტულ ღვიმეებზე მინდა დავამატო დანამდვილებით არის ეს შესწავლილი ჯერ კიდევ სტუდიო პეტრანჯელის დროს იყო და სახელმწიფოს მქონდა შესწავლები გაკეთებული მეორე თვითონ ენკამ ამ ინვესტორმა გააკეთა ეს შესწავლები 3D მოდელი არის მთლიანად აგებული
ესე ვთქვათ, მთელი ამ კარსტული ღვინოების, რომელთაც არანაირი კავშირი არ აქვს წყალდუბოს კარსტულ ღვინოებთან და რაც შეეხება ახლა გადინებას, ბუნებრივია, რომ პირველ რიგში მოდით ამაზე ვისაუბროთ რა, რომ პირველ რიგში შეიძლება ბატონო გიორგი. მნიშვნელოვანი პირველ რიგში ვიცი არის მნიშვნელოვანი საკუთარი ინვესტიციების დაცვა. იქნება ეს სეისმომედეგობის კუთხით თუ იქნება ეს ვთქვათ წყლის გადინების, ანუ წყლის გადინება ნიშნავს ელექტროენერგიის გადინებას. ანუ რა თქმა უნდა, პირველ რიგში მათ ინტერესში არის, რომ ეს დეტალურად და კარგად შეისწავლონ, რომ არ მოხდეს ფილტრაცია და დანაკარგები და ეს გაკეთებული არის, ეს სხვადასხვა საჯარო განხილვებზეც იყო წარმოდგენილი ეს ინფორმაცია, საკმაოდ დეტალურად და გასაჯაროებული არის ეს კვლევები და ვისაც აინტერესებს შეუძლია ნახოს. დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენ დრო ამოიწურა, ჩვენ ისევ დაუბრუნდებით ამ თემას ბიზნეს პარტნიორი მომავალშიც მნიშვნელობიდან გამომდინარე დაუბრუნდებით. ნიკა იმ ადამიანებს, ვინც არიან დაინტერესებული ამ საკითხებით, ჩვენი ეთერი ყოველთვის მზად არის და გვეწვიონ და ვისაუბროთ ყველა თემაზე, რომელიც მათ აინტერესებს. დიდი მადლობა.